ჩაიფიქრე კონკრეტულად ის მოვლენა, ის სიტუაცია, რაც ახლა გაღელვებს, რაზეც ღელავ, რასთან დაკავშირებითაც არ იცი როგორ იმოქმედო. კონცენტრირდი ამაზე. და ვნახოთ რა დაგეხმარება შენს მიერ ჩაფიქრებულ სიტუაციის გადალახვაში. პირველ რიგში დაგეხმარება უფრო მეტად საკუთარ ემოციებთან გაჩერება, საკუთარი ემოციების გაანალიზება იმ სიტუაციასთან დაკავშირებით ან მოვლენასთან დაკავშირებით, რაც გაღელვებს, რაც გაშფოთებს, არ გაექცე, აქ ძალიან მნიშვნელოვანია, არ გაექცე შენს განცდებს, შენს ემოციებს. იყო, გაჩერდე ამ ემოციებში, იცხოვრო ეს მომენტი, ხო, რა მომენტიც არის, რა მომენტიც გაფერხებს, რისიც გეშინია. ან გაეცნო ამ ყველა ემოციას, ამ ყველა განცდას, შეგრძნებას, მოусმინო ამ ყველაფერს, შეისწავლო საკუთარი თავი, შეისწავლო საკუთარი ემოციებიც და შემდეგ უკვე აი ამ პროცესის განმავლობაში კითხვებზე იპოვი პასუხს, რაზეც ახლა არ გაქვს პასუხი.